ვერი სახელი? მე ვარ ზურაბ კარავიძე. რა ხმება გდო ჯეისებს? უმერა. გელმა ლუფლუფის ჩალის ქოქს. სული შეუბერა და განგრია. გამარჯობა, ჩემო ბატონო. გამარჯობა. აბა წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი. მე ვარ ზურაბ კარელიძე. და რას აკეთებთ ბატონო ზურაბ? უბერავ. არ მინდა გული დაგწყიტოთ, მაგრამ ნახევარზე მეტი საქართველო უბერავს ძალიან ძალიან მნიშვნელოვნად და თქვენ ამიმართულებით უბერავთ. უბრალოდ უბერავ. ჩვენც უბერავ, ჩვენც. ყველა თავის ემურად უბერავ. მაშინ შეუბერეთ ჩემ ბატონო. გამიდა შეუბერე. შეერო ესე. გასლა პარა, მაგრამ აქცი რა. არ მოგიდო ხელი მაგიდას? არ მოგიდო. ვა! აბა ხელი არ დაადოს მაგიდას, მაგარი. აა მე უბრალოდ იმიტომ დაბალია მაგიდა და უნდა დავინავს. აბა ეს ჩიკა გადაამდენიკა. წვირს თუ მივარტყავ ჩიკას კი არა შენს გადაგაგდე. ვა, ზაღო. ვა! და! ბაჰარი. ვა! შინეს ორია პლე. თუ ხელი დაგდებ რატო ყველა არ واردება. ვა! ვა! დორემი ფა ზუსტად იმ მიმართულებით უბერავს ჭოლას აიტაც ნახევარი საქართველოს ბატონო ზურა თუ არ დაიღალეთ შეიძლება მოვიდე და მასწავლით მოვიდე შეიძლება მოვდივარ ვა რუსკა წვირს დააკვირდი, წვირის ამბავს. გამარჯობა. აი, ოსტატი და მისი მოსწავლე. აი, წერტილს ვიღებ რა. აჰა. თავისებურად. აჰა. და ვიმდი გავფას. და რაღაცა დაღლილი ვარ და. გასაგებია კი. თეორიულად მასწავლე ხო გავიმეორე. ხო, გონები თუნდა წააქციო ფიზიკურად. აი, ვიღებ წერტილს. ხო, კონცენტრაცია მხოლოდ ფოტოზე. ვა! აჰა, გასაგებია. ვა! ესე იგი. ხო? ვა, ფაუნა თვა. ფარდა გავიწურე სულკა, ფა. ვაჰა. ფა. მე დერუსკა. მე დერუსკა. მე დერნასამი.
ფა! ფა! ალადეს, ალადეს. აუ, წვირი მიადე. გამიჭirdებოდა, დიდი მადლობა. მადლობა. ის ხო ასტაპარაკობ, სულ ფათი აგდება რა. გეგონო, გეგონო, დაგერ წერულაში და წვირს არ აკლებია, მაგრამ ფა! ფა! ძალიან მაინტერესებს შემდეგ დაუშვათ შემდეგ ტურში რა შეუბერავთ. რა შეუბერავთ? შეუბერუთ არაფერს არ შეუბერო, უბრალოდ სხვა რაღაც ნომერი მაქვს რომ წადებული. აა, სხვა ნომრები გაქვს? სხვა ნომერი მაქვს. შეუბერვაზე არ არის? არა, შეუბერუთ აღარ უბერავთ. შეძახილზეა? ხეს გაახმობს. ხეს გაახმობს, შეძახილი. მაშინ მე გეთქვი ის, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს რას მოიქვი. ბატონო ზურა, მე არ მაინტერესებს შემდეგ ტურში რას შეუბერავ, ამიტომ არას გეუბნებით. მე მაინტერესებს და კის გეტყვით, იმიტომ რომ კარგი მასშტაბელი თან ხარ. რა მოსწავლე ოსტატს ხარ დაჩაგრავდა? მე გეტყვით არას. უკაცრავად მე არას ვამბობ. იმიტომ რომ ჩვენც კარგად უბერავთ, აბა ყველა მერთად. მა! ჩადოშმული სიტყვა ხო ფა? აი სხვა ბგერას ვერა? ფა, აი ფა. ფა. აა ფა. ეხლა რა გადავარდილი? ისეთი შეუბერე. ფა! მე შევიდობები. კარგად ბრძანებოდეთ, წარმატებას გისურვებთ. ფა, პუ, ფა. ბერას.